ხო, მე მინდა რომ რაღაცნაირად ადამიანების დიდი ნაწილს გავაგებინო, რომ რაც ახლა ხდება პარლამენტში ამ 12 პუნქტზე მუშაობა, ეს არის სრული აბსურდი, იმიტომ რომ კონკრეტული პუნქტია ჩადებული იმ 12 პუნქტში, რაც გულისხმობს დეოლიგარქიზაციას. ანუ პირდაპირ გითხრეს დასავლელმა პარტნიორებმაც, რომ თქვენ სანამ ბიძინა ივანიშვილს არ გაუშვებთ ხელისუფლებიდან, იქამდე 12 პუნქტს ვერ შეასრულებთ. რაც ამდა ჩაწეროს ახლა ქართულ მოსწრებამ კანონებში, როგორი ებრძვიან ოლიგარქიას და იქ რაღაც უკრაინის ანალოგია მოიტანეს, ხო, იქიდან გადმოაკოპირეს ეს კანონი და ყველა ბიზნესმენი ექცევა ფაქტობრივად იმ კანონში, გარდა ბიძინა ივანიშვილისა, თუმცა ყველა ვიცით რა ქვეყანაში ერთადერთი ოლიგარქი ეს არის. სოერდის კაცი, რომელიც მართალია კულისებიდან, მაგრამ მართავს ამ ქვეყანას. მთელი სანათესაო ყავს დასაქმებული სხვადასხვა სამინისტროებში და უცხებებში, საჯარო სამსახური ფაქტობრივად სავსე არის ბიძინა ივანიშვილის პირადი რაღაც შეგირდებით, რომელიც ქართულ ბანკიდან მოყოლებული მას მოყვებიან და დღეს უბრალოდ სხვა მხრივ ჭირდება ეს ხალხი ბიძინა ივანიშვილს. ამიტომ ხო, ამ 12 პუნქტზე საუბარი არის ზედმეტი მანამ სანამ შენ ხელისუფლებას არ გაუშვებთ. ამიტომ აჩო ჩემი პარტიაც და ჩემ თანაგუნდელებს ყველგან ვცდილობთ ამაზე ხაზგასმას, რომ ეს არის ბუტაფორია, ეს არის აბსურდი, რომ 12 პუნქტის შესრულება ქართული ეცნების პირობებში არის შესაძლებელი. მათ რომ ამის შესრულებას დაებოდათ, არ ჰქონდათ მათ ამის შანსი, რომ შეეცვალათ იგივე საარჩევნო სისტემა და დაეტიათ ბარიერი, რაც უზრუნველყოფდა იმას, რომ მრავალპარტიული ყოფილიყო სამომავლოდ პარლამენტი, მაგრამ ისინი უფრთხილდებიან საკუთარ ძალაუფლებას. როგორც კი დაწევენ ბარიერს, ისინი ვერ აიღებენ შესაბამის პროცენტს არჩევნებზე, ანუ დაკარგავენ ხელისუფლებას. ისინი როგორც კი შეცვლიან სასამართლო სისტემას, პოლიტიკურად ვეღარ დევნიან მათ ოპონენტებს, რაც ნიშნავს, რომ მათ ძალაუფლებას ასევე შეექმნება საფრთხე. ამიტომ ამბავი არის ის, რომ 12 პუნქტის შესრულება სინამდვილეში ქართული ოცნების ძალაუფლებას უქმნის საფრთხეს. ისინი ასე აღიქვამენ ამ პროცესს, ამიტომ ეხლა ისინი ცდილობენ უბრალოდ დრო გაწელონ, ფორმალურად ხალხს შეაყარონ ნათარი თვალშიო, თითქოს რაღაცა 12 პუნქტი შეასრულეს და თითქოს კანონებში კონკრეტული სიტყვების ჩაწერა ცვლიდეს ამ ქვეყანაში რაიმეს და ამ გზით მივიდნენ 2023 წლის ბოლომდე, როცა დასკვნა უნდა კაცეს ევროკავშირმა. მაგრამ არავის ეჭვიარება მათ შორის ევროკავშირში, სხვადასხვაგვარად ზურა იყო ბრიუსელში რამდენიმე დღისით ჩვენი პარტიის როგორც წარმომადგენელი ბრიუსელში და იქიდან ამბები ჩამოვიდა ის, რომ დასავლეთს ძალიან კარგად ესმის ქართული ოცნება, რა თამაშობს, რომ ისინი არაპირებენ სინამდვილეში 12 პუნქტის შესრულებას, ისინი უბრალოდ წელავენ დროს და როგორც კი ევროკავშირი გვეტყვის უარს, ესე რომ ვთქვათ, ამ კანდიდატის სტატუსზე, მაშინვე მოუტრიალდება ქართული ოცნება დასავლეთს და დაუწყებს ლანძღვას და გინებას, რისი არაერთი პრეცედენტიც ჰქონია აქამდე. ამიტომ სიმართლე არის, რომ ეს ხელისუფლება უნდა გაუშვათ, სანამ მათ არ გაუშვებთ რიგარეში არჩევნებით, ან რიგით 2024 წელს, თუ მანამდე ვერ მოასწრეთ რიგარეში არჩევნებს, მანამდე ამ ქვეყანას პერსპექტივა არ გააჩნია და რაღაც გამოსაფხიზლებელი არის, მგონია ხალხი ამ ნაწილში.